თუ ხართ 5-დან 18 წლამდე და გიყვართ კითხვა, მიიღეთ მონაწილეობა ამერიკის საელჩოს საზაფხულო გამოწვევაში. წაიკითხეთ წიგნები და მოიპოვეთ ამერიკის ელჩის მიერ დაწესებული ვერცხლის, ოქროს ან პლატინის სერთიფიკატი. აირჩიეთ წიგნი ქართულ ან ინგლისურ ენაზე. წაიკითხეთ და შეავსეთ ონლაინ ფორმაში მითითებული ინფორმაცია 10 ოქტომბრამდე. თითოეულ მონაწილეს შეუძლია ონლაინ ფორმის მხოლოდ ერთხელ შევსება. ფორმის შევსება შესაძლებელია მხოლოდ ონლაინ. არასრულად ან შეცდომით შევსებული სააპლიკაციო ფორმა არ განიხილება. კონკურსის შესახებ დეტალური ინფორმაცია შეგიძლიათ მიიღოთ Facebook გვერდზე Kutaisi American Corner. Kutaisi საერთაშორისო უნივერსიტეტში მათემატიკური და ალგორითმული აზროვნების კონკურსი